Shua dres bitunetes. Eki pragatsa. Dres ninobats aris, kho? Qala ninos sulotsats chven eteris ashorobit gansakutrebit chven ninos kho shtarias. Chens kolegas. A, kidev aris dres kartuli teatris dghe. O, dres didi ambebi akhaltsis. Tu sorad makhso 1850 tsels daidga gaqra da sorad am dghes ukavshirdeba teatris dghis aghnishna da qela kartuli teatris das regisorebs qela tanamshromos minda miulotsam sakhiobebs es tqe magram gansakutrebulit qos erti adamiani romsats shegulia miulotsat imtoro chveni gundis tsevria dghes chven tan unda iqos batoni achipo magram ditsakhveli magram spektakli pskerze jildovdeba ახალციხეში როგორც საუკეთესო სპექტაკლი ასე რომ ისინი წავიდნენ მიკრო მასიამონ მას და ითამაშონ ეს თქო ეს სპექტაკლი ასე რომ ულოცოთ კარგი დღე სრულიად დღეს ეს დრამის თეატრი წარმატებას ნამდვილად კარგი დღეა და გუშინაც კარგი დღე იყო ეს თავი არის ეთერში ძალიან სერიოზული და ფუნდამენტალური საჩვენი გადახედა Rustaviors, ai rațes celi, da, e o ahalit, e din dat screpul. Ai sul, aris, rahața. Mai e voie. Sul, da, e ce ne ahalit, e nața în coani. Me uloța, cven, sfașu adres, am araciuele privi Adamianis Gamocenes. Me gușin, vice, chisah și da, uhure, privi, me didihania, este tip pozitivi, armi mihie. Este aris, Adamiani romusez, ortfal și ac, ცეცხლი, სიკეთე, ოპტიმიზმი. Არის აი ძალიან რაღაცა სხვანაირი ადამიანი და ასე მგონი ფეერვერკებს მოგვიწყობს და ნუ ყოველი ახალი სისხლი ჩვენთვის და მაყურებლისთვის მიუმეტეს ძალიან ძალიან ენერგიული ბიჭი. უკვე იმდენი ისინი აქ იდეები, იმდენი რაღაცა ჩანაფიქრები ჩვენს მომცემს. მარინა ხარო ეშმაკუნები ყავს თვალებში. კი, ეშმაკუნები აქ და გუში ნახე ნიჭიერზე იყო. და ვინც ნახა ყველა გოგოს ეშმაკუნები გაუჩნდა მის შემხე. და იმ წუთშივე მივადეკი და რას კითხავდი? სიმღერა. Ხოთ ეს სახიობი, ანუ და მიხრა რომ ღეროდა ძალიან კარგად, მე რაღაცა დაემართა გრიპი თუ რაღაცა და იმის მერე აღარ მიმღერიო, მე მაინც ჩავავლე ამ მომენტს. Და მაინც შემოწმებს მას აუცილებლად. Კარგი, ამ კარგი იდეა, მარინა. შენ თან რაღაცნაირი ხედვა გაქვს ინტუიტიური და ადვილად მინდა გითხრათ, რომ ჩემს გარშემო ყველა იყო სრულიად შეშლილი თქვენ ნამღერზე და ისეთი ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ არ ჩერდებოდა ტელეფონი მთელი დღე. Da, იყვნენ ტემპრზე, ინტელექტზე, სიმღერის მოტანაზე, აი ყველაფერზე მელაპარაკებოდნენ და იცი როგორ ვისმენდი, აი ტელში გამართული ვიყავი ბედნიერი, იმიტომ რომ ჩვენის გამოგვივიდა და წინ მინდა გიხრათლობა. Მე ნელ-ნელა გავაჟღერებ, ძალიან ბევრი რამე ელოდება ჩემ სხვა შუადღის ასაპარაკო მარტო. მე კი მინდა რომ რუსთავიორის გუნდს მიულოცო ნიჭიერის არაჩეულებრივი სეზონის გრანდიოზული დახურვა ძალიან ღირსეულად, როგორც ვიცი, ყველანაირი რეკორდია მოხსნილი რეიტინგების თვალსაზრისით, იმიტომ რომ დღეს უკვე დაიდო შედეგები და არც იყო გასაკვირი ნამდვილად. გამარჯვებულებს მინდა პირველ რიგში მიულოცო. ძალიან კარგი გამარჯვებული. Და მიულოცო საქართველოს, მას ყავს 2015 წლის ყველაზე ნიჭიერი ადამიანი, ხომ? Კარგი სტარტია ადამიანები, ხო, წელი დაგვეწყო რაღაცა კარგად.
Da, argi, e nevoie de tot. Etilii s-a cumpărat gavagizele pe tamțel. Stam, etilii s-a cumpărat gavagizele pe tamțel. Da, mi-a nebistuit, s-ar mai schovele bistuiset. Da, am de gen, mi-aș avea stari fax, sau de sat, hteboda, mtshovele bistvis, am asacur de bot, nek bau șuebi, rahat, gasar tobi, asat, kot, roni se, bis, mtshova, kot, rahat, obiecte, bis, chasheba, matvoli, repsi, da, șem, da, gizin, am zen, nadir, obden, asat, șem, da, gizin, program, zoopark, șaris, tumca, met zalian, mihali, asat, drogur, atleve, matsak, obsesat, zalian, makari, sa, nahavia, a ies proces, ai, olafei, da, mat, rahat, sa, kartoba, sta, koi, basta, mobla, fehe. Nam, du, leta, zalian, mihali, am zoopark. Saksesti inițiativa, rom, Adamian, ești chartos, zoparki spina, trebuie să hovel drăguro, bis camera val perovne bași, da, ce nu ești abitam inițiativa, asta mugit adept rom, arga dag tot, tu eli nazi schet, sa tchal hesculis, ma barda, tot ce cilaki, da, mi-i dane zoparkši, im tomul rogor sahmoč, da, mata ce irte pe tamaši, am arbi, da, nisi ni mut schopen, gargol samela webs, barik adept, sa se ține. Tu s-a axat, când s-a axat, ne-a dus în Chichiwa, ki condat, mi s-a dat și șem de gadag de baznuicare, și a gizlet moi din zooparc și, da, mi s-a dat și șem de gadag de baznuicare, și a gizlet moi din zooparc și, da, mi s-a dat și șem de gadag de baznuicare, și, tu rai gulis cum e bama și upro detalurat, mi s-a zooparc și directorul, batoni, zura gurielice, gosa upreba. Ti dam și dobisa. Schovele bis gare mos cam ti treba, anu enrichment, anu meu ne-a cele, bat ca schovele ta ce vis cam ti treba, s-ar zertat tu nu șodova ne-a zis, a gizlet romle bis zooparc și, da, i hos gadat spatili. Da, Bogdan Ivanov, Trump, bune pași, schovele, vine, tu le vii, iar ei nici nu se pot activa, schovele, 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 Neba, bune băsta, nu gaurtul, ca cum bismă poeba, de garda mi se și azlebeli condet mat, și azlebeli condet matrom, de a tavi antise, auzilebeli se vor ogori ca istoție, markile, banscoa, asco, comportul, se vor omeli și ele, băgamul, poate vă desfada, asco. Scenarii de hahun se anulă, se și ucnă. Sunt acestea acțiunea ICNEPA, sunt acestea nazuschebis, romlebit, sam suharotu, batiga da cena și auzlebeli ICNEPA, dar amitom, albat ICNEPA, gargi tu, misini, gargeul, garg, sakmenoba, ceata, le venea, nu știu, de fapt, sunt super, am tare, tare, zirita, sakra, zogos, ai să ne dimă, ojah, și gomas. Ai nebis mi-a dat mie, zomet, tu atac, cici, lux, moitan, salvat, ai interesat, tu concretul, drași, gamoi, renept, mas, ai da. Ușurat ramiz necheit, le bagam oi gand. Schovelb strâși necheit, le bat adget. Decorația romelii chiar iau rata arapeșii, agar cuțir de băhaiți leșe. Nu mă gândesc, schovelb scot schovelb, schovelb scot naira cheit, le bagam oi gand. Nașc pilo e bizarlian martiat, bagam oi gand. Nebine, mas bagat miet, mevene mi doar mas bizarlian ucuartes. Tot e bine, mercan temcelul os, bizarlian mișne dovania, mati mo să trăsmo un level sistem isatuis. Amitom alpus pilo e bizar bizarnișul e bagam oi gand. Bezogiet scot schovelb ma cheit, le bagubralotes tășalon. Romelii zase vei activuri cteva, culevitic cteva arida. Romelii bizarlian miș
მნიშვნელოვანია მათი დაპირთვისათვის, რომ არ ქონდეთ მათ თავისუფალი დრო, რომ შემდეგ რაღაც არასასურველი მოვლენები არ განვითარდეს, ზოგმა შეიძლება მარგირებისთვის გამოიყენოს. ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, თუ რომელი ცხოველი იქნება. აი მაგალითად ირემა შეიძლება თქვათ როგორც თქვათ მეტოქე, ასე თქვათ რაღაც ტრენაჟორათაც გამოიყენოს, ანუ ბრძოლის სახით. ნუ ეს არის ასე თქვათ შეიძლება ძალიან ბევრ შემთხვევაში თქვას, რომ ეს რაღაც გარკვეულ სათამაშოების როლსაც ასრულებენ, რომ რაღაც გაუმრავალფეროვნებოთ ცხოველებს თავიანთი ყოფა. როდესაც ტყეობაში მათ საკმაოდ შეზღუდული სივრცე აქვს და შესაბამისად ესეთი საქციელებით, ესეთი ქმედებებით ხდება მათი ქცევის გამდიდრება, ანუ შესაბამისად, ანუ დატვირთვა და შესაბამისად იზრდება დატვირთვის რაოდენობა. შესაბამისად იზრდება, ასე ვთქვათ, როგორც წესი, ვოლიერის სასარგებლო ფართობი. ეს ყველაფერი. დიდი მადლობა. ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ აი თუ ასეთი საქმიანობები, ანუ ენრიჩმენტი არ იქნება განვითარებული, მათ ეცღლათ არიან არასასურველი ქცევები, როგორც არის სტერეოტიპული ქცევა. ეს არის, ასე ვთქვათ, ნევროზის ერთ-ერთი გამოხატულება, რომელიც ძალიან არასასურველი არის და ძალიან უარყოფითად მოქმედებს ცხოველებს. ალბათ ეს გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე მათი დიდი რაოდენობის საკვეთ მომარაგება. ანუ ყველამ ერთად გავართოთ ჩვენი ცხოველები, ზოოპარკის ბინადარი ცხოველები, შევერთდით ამ სასარგებლო და საინტერესო ინიციატივას და ყველამ ერთად კეთილშობილური მიზნით გამოვიყენოთ ჩვენი საახალწო დეკორაცია. მოიტანეთ თბილისის ზოოპარკში ცოცხალი ნაძვისხეები და ჩიჩილაკები, რომლებიც თქვენ მხოლოდ ისად აღჩენიათ, რომ გადააგდოთ ახალი წლის შემდეგ. ძალიან კარგი იდეა ჩვენი ჩიჩილაკები რა დანიშნულებით წავეს კი ან სპილოს მომლებელ სისტემაში მოხდება, ან კიდევ აი რაღაცა ხტუნაო პატარ-პატარა ცხოველებს გამოადგებათ რაღაც ერთ-ერთ ატრაქციონად. ხო, და სხვათა შორის დამთვალიერებლებისთვისაც კარგია, იმიტომ რომ როდესაც მივლენ ისინი ზოოპარკში, ეს ცხოველები მოწყენილად ერთ ადგილზე კი არის ხდებიან. არ მოძრაობაში ყურები იქნებიან და უფრო მომხიბვლელი იქნება მათი ყურება. მომწონს მეც ეს ყველაფერი. პრინციპში ახალი წლის დღეებში ჩვენ გვინდა რომ ჩვენი შვილებიც აქტიურები იყვნენ, სხვადასხვა ღონისძიებებსაც ვატაროთ, სხვადასხვა რაღაცეები დაჩვენეთ. ერთ-ერთ კონცერტზე ვიყავ ხოლმე, ჯერ მხოლოდ ეს მოვასწარი. თუმცა არიან ადამიანები, ცოტა ალბათ უფრო მოძლები ვიდრე ჩემი შვილები, რომლებიც სიამოვნებით დადიან საახალწლო ფილმზე, რომელიც უკვე ერთი კვირა კინო გაქირავებაში დგას. ეს გახლავთ ახალწლის დაკარგულები, ასეთი ფილმი ქართული და რუსკა გიორგაძე იმყოფება ახლა კინოთეატრში და გავიგოთ რამდენ ხანს კიდე გასტანს და როგორი დასწრება საერთოდ ამ ფილმზე. რუსკა? გამარჯობა, მოგესალმებით. კინოთეატრი ამირაინდან და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, შუაშუა დღის მაყურებელს ულოცავ ძველით ახალწელს. ახალი წელი წარმოუდგენელია მხიარულებისა და ბევრი მუსიკის გარეშე. სწორედ ამიტომ რეჟისორმა გიორგი კიკალიშვილმა და სცენარისტმა ნიკა რამიშვილმა გადაწყვიტეს ქართველი მაყურებლისთვის ახალი კომედია ეჩუქებინათ. უკვე ერთი კვირა ახალწელს დაკარგულები საქართველოს კინოთეატრებში დგათ და მათ ვისაც ჯერ არ უნახავთ ეს ფილმი, შანსი აქვთ, რომ ჯერ კიდევ დიდ ეკრანზე შეაფასონ ის. ახალწელს დაკარგულებში ნამდვილი ვარსკვლავ ცენა მაში თავარ თუ მეორე ხარისხოვან როლებს ქართველი ვარსკვლავები თამაშობენ, იქნებიან ეს მომღერლები, მოდელები, მსახიობები თუ ტელეწამყვალები. უფრო დეტალურად ფილმზე გვესაუბრება მისი სცენარის ავტორი ნიკა რამიშვილი, თუმცა მას ყველა იცნობთ ალბათ ზედმეტ სახელით დრუბი. დრუბი, გითხარი, როგორ გაჩნდა იდეა, რომ გადაგეღოთ ეს ფილმი? გამარჯობა პროექტში, მოგესალმებით და გილოცავთ ყველაფერს ერთად და მართლა ეხლა დღეიდან უკვე იზრუა, რომ ქართველები ამთავრებთ ქეიბს და დროა კინოს მივხედოთ და ცოტა გავხიარულდეთ უფრო სხვა მიმართულებით. იდეასაც შეეხება, ეს პრინციპში უფრო ტელევერსიის იდეა იყო, ტელეგადაცემის, რომელიც მერე სცენარისტებისას შემოგვეკინოვა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ იმდენად კარგი რაღაც გამოდიოდა, რომ მარტო გადაცემა და ერთჯერად პროექტად ცოდო იყო და უფრო ფილმისკენ წავედით და რაღაცა როგორც კინოხელოვნებას, როგორც კინოხელოვნებას შეაფასეთ, მაგრამ როგორც მხიარულ საახალწლო პროექტს, ასეთ ფილმს ნამდვილად ისე ამოვნებთ, არა ძალიან ისეთი კრიტიკული თვალით თუ არ შეხედავთ, ასე ვთქვათ, გოიგვახარიას თვალით თუ არ შეხედავთ. სპოილერები რო არ იყოს, ცოტა მოგვიყევით შინაარსზე. შინაარსზე არის ასეთი, რომ სამხრეთ ჯავახეთის რეგიონში იგეგმება კონცერტი, სადაც ჩვენ ქართველი ცნობილი ვარსკვლავები მიდიან კონცერტის ჩასატარებლად. Ну, гзаше автобус რაღაც ესეთ კურიოზული სიტუაცია ემართება, მძღოლს კარგავენ, რომელსაც მიშა მესკი თამაშობს და ნუტყეში იჭერებიან სახეობები და ორგანიზატორები გადაწყვეტავენ, რომ ჩვენი მომღერლების ნაცვლად
გამოიყენონ ადგილობრივი მოსახლეობიდან არჩიონ რაღაც ადამიანები, რომლებიც გვანან ჩვენს მომკლებს. ანუ ორეულები მოუძებნენ. იმ ორეულებსაც თამაშობენ, რა თქმა უნდა, თვითონ თავიანთ თავს ჩვენი სახეობები, ნუ ცეცხლზე მგზავრები, მწყერსები არიან, თუ მეთევზეები არიან, ან ჯოხაძე ასტროლოგია და ამას თუმაში მუშაობს და ნუ ასე შემდეგ. შეაგროვებენ და ნუ რაღაც ყოველ ბოლოს ჰეპი ენდი, რა თქმა უნდა, და ყველაფერი კარგად წარმოდება და კონცერტი შედგება, ასე ვთქვა. ქართველი ვარსკვლავი ჩამოვიდნენ სხვა ქვეყნებიდანაც ამ ფილმისთვის სპეციალურად. ბატონ რუსეთის ვარსკვლავათაც არიან ცნობილები უფრო და მეორე უკვე ჩვენთან ირაკლი ფირცხალავა, დათო ხუჯაძე. ჩვენები ვიც ყავს კიდე მგზავრები, რომლებიც უკრაინასა და რუსეთშიც უფრო პოპულარულები არიან შეიძლება ამ ეტაპზე ვიდრე საქართველოში და ვარსკვლავთცვენა ნამდვილად არის ამ ფილმში რა. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ, ნამდვილი ვარსკვლავთცვენა, ბევრი მხიარულება და მგზავრების ახალი სიმღერის პრემიერა გელოდებათ ფილმში ახალ წელს დაკარგულები, ასე რომ მოასწარით და შეაფასეთ ის კინოეკრანებზე. რუსკა, დიდი მადლობა და ახლა სიახლე თეატრის მოყვარულებისთვის ქართული თეატრის დღეს. რა თქმა უნდა, სამზადისი არის რუსთაველის თეატრში და განსაკუთრებით, იმიტომ რომ პრემიერისთვის მზადება მიმდინარეობს. მოლიერის მიზანტროპი იდგმება რუსთაველის თეატრში და ნიაც ყაშალაშვილი გვერთობა და გვეტყვის ყველა დეტალს. მოგესალმებით, კვენცა, მართლა დღეს აქ დიდი სამზადისია იმისთვის, რომ თეატრის დღეს სათანადოდ, ქართული თეატრის დღეს სათანადოდ აღინიშნოს რუსთაველის თეატრში. ხვალდაზე გამართება პრემიერა ჟან-პოლ მოლიერის მიზანტროპის და საინტერესოა სპექტაკლზე დეტალები გავიგოთ და ახლა ამ სპექტაკლის ქართველი მთარგმნელი და რა თქმა უნდა რეჟისორი გოშა გორგოშიძე შემოგვიერთდება და გვეტყვის სპექტაკლის შესახებ რამდენი პატარა შინაარსით რომ მოგვიყვეთ, რაზეა სპექტაკლი და მთავარი აქცენტები რაზე გააკეთეთ თქვენ. გამარჯობა, გილოცავთ თეატრის დღეს, გილოცავთ ახალ წელს. მოლიერის ეს პიესა მიზანტროპი თვითონ არის საოცრად თანამედროვე ტექსტი. საოცარია ყובה საზოგადოების პრობლემებზე, რომელიც ჩვენთვის ყველასთვის ძალიან ნაცნობია. ყובה მლიქნელებზე, ყובה მეხოტბეებზე, ყובה იმაზე, როგორ ხდება საკუთარი მიზნის მისაღწევად ერთმანეთისთვის კვანტის დადება. ანუ ისეთ პრობლემებზეა საუბარი, რომელსაც ჩვენ ვაწყდებით ყოველდღიურობაში, რაზედაც საუბრობთ მეგობრებთან, რაც საბოლოო ჯამში საზოგადოების განვითარებას უქმნის პრობლემებს და თითქოს წვრილმანებია, მაგრამ ამ პრობლემების გამო საზოგადოება ავადდება. აი და არის ადამიანი მიზანტროპი, კაცთ მოძულე, რომელმაც აი ზუსტად ამის გამო ადამიანები შეიძულა. გოგა ბარბაკაძე თამაშობს ამ გმირს. ეს არის მოკლედ რომ გითხრათ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. მე ახლა მინდა გადავინაცვლო ერთ-ერთ მსახიობთან, კეთის ვენძესთან, რომელიც მოგვიყვება თავის გმირის შესახებ და პირველ რიგში კითხავთ, რამდენ საინტერესო იყო ამ პიესაზე თქვენთვის მუშაობა. პირველ რიგში გილოცავთ ქართული თეატრის დღეს, ახალ წელს. მინდა მე ყველა თელ თეატრს უსურვო წარმატება. რაც შეეხება ჩემ როლს, ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო მუშაობა ამ პიესაზე და ძალიან ნაყოფიერი აღმოჩნდა. ჩემთვის ის საკმაოდ რთული იყო, იმიტომ რომ ახლოს არ იყო ჩემთან ეს როლი არანაირად და საკმაოდ ძიმეთში გადავიტანე შინაგანად ამ როლის აღქმა და გაკეთება და ну, რაც შეეხება სელიმენას, ძალიან ბევრი სახე აქვს ამ ქალბატონს, მინდა ვთქვა, ну, ერთი სუ თამაშობს, უწევს თამაში. შინ სინამდვილეში რაც არის, იმას ბოლომდე ვერ ავლენს, იმიტომ რომ ცხოვრება მოითხოვს, რომ რაღაც გარკვეულ პერიოდში თამაშოს, მით უმეტეს ამ ქალბატონის ცხოვრებაში. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. კი ბატონო. ესე იგი სპექტაკლზე მუშავნე ხა დღეს ჩვენთან ერთად არ არიან გოგა ბარბაკაძე, პაატა გულიაშვილი, მხატვრული გაფორმება ეკუთვნის ნინო თათარაშვილს, ქორეოგრაფები კოტე ფურცელაძე და ცისია ჩოლოყაშვილი და მუსიკალური გაფორმება გაკეთდა ქალბატონი იას აკანდელიძის მხარდაჭერით. სელეზული გუნდი შეკრებილ ხალხს მე წარმატებას გისურვებთ, დიდი მადლობა. მაყურებელს კი ვეტყვი, რომ 15 და 16 იანვარს მოგვიდანით რუსთაველის წინა სცენაზე და ნახეთ მიზანტროპი. ნია, მადლობა. ძალიან მიხარია, როდესაც ჩქებს სიცოცხლე ქართულ თეატრებში და განსაკუთრებით საერთო ქალაქში. ჩქებს. იქით ფილმი, აქეთ სპექტაკლი, კონცერტები ძალიან ბევრი, საბავშვო სპექტაკლები და კარგია ეს ყოველი. და მე იმედი მაქვს, რომ წარმატებული იქნება ეს სპექტაკლი, ისევე როგორც რუსთაველის თეატრის ძალიან დიდი შემოქმედებითი ალბათ ნუსხა, ასე ვთქვათ, სპექტაკლების. 15-სა და 16 იანვარს სულ რაღაც
ert dreshi ikhloba mizantropis premiera ase rom sheiznit biletobi da mizustavelis teatrs amaqurebeli araklia ase tko darzunebuli varo arts am spektaklebs taqdeba moqet martla archevani zalen didia aket da chventan makhsos ro iqen es tko tsirkis amsakhiobebi ik ragatsa filarmoniashits aris svadasva sagamoebi romozot dresats visaobrebs chven dagekmili dres საღამოა, ასე რომ მართლაც სანამ ჯერ კიდევ ვისაჩვეულება გაქვთ, ისარგებლეთ ამ შეთ ამ მოვლენით ასე თქვა და გაერთეთ, ბევრი ბევრი გაერთეთ, ვისაც არ შეგვილია ერთობით ჩვენი აგოსული სტუმრობის ნამდვილად და მინდა ცოტა წინ გაუსწრო მოვლენებს და თქვა რომ მას გარდა იმისა რომ ერთობით ძალიან სერიოზულ თემსაც შევეხებით ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილში იმიტომ რომ საქართველოს ჯანდაცვის სისტემას სრულიად შეუპოვარი ბრძოლა აქვს გამოცხადებული ცეჰეპატიტთან და დღეიდან უკვე ახალი კამპანია იწყება რომელშიც ჩვენ ვართ ერთ-ერთი ვინც გამოიწვია საქართველოს ჯანდაცვის მინისტრმა და ჩვენის მხრივ ეხლა მოვიფიქრეთ ეს გამოცხადება მოვიფიქრეთ ვის გამოვიწევთ ვის მე გამოვიწევთ იმედია ისეთივე გადამდები იქნება ეს კამპანია და ესე თქვა წარმატებული როგორც წყლის გადასხმის კამპანია რომელმაც მთელი მსოფლიო დაიპყრო და იმედია რომ ასე მოხდება ძალიან დიდი ფაქტია რომ ძალიან დიდი საქმე